ყველაზე ბრჭყვიალა. ყველაზე მხიარული. ანიტა სტუდიაში და ყველაზე საექიმო ახალი წელი. სულთად ახალ წელს, აი 12 საათზე მომიწია საოპერაციოში ყოფნა. უმეტესად მიწევს 31-ში მუშაობა. ეს ჩემი სიცოცხლეა, ეს ჩემი ბედნიერებაა. ექიმები სამზარეულოში. მადონა, შენ რა გინდა რომ იყო? მზარეული თუ ექიმი? მე ვაკეთებ იმას, რაც ჩქარა კეთდება და 100%-იანი გამომივა. თუ ვაკეთებ, ვაკეთებ, ან არ ვაკეთებ. მე მომწონს, როცა ლამაზია ის, რასაც მივირთმევ. არ შემიძლია რომ არ ვკითხო, გეხვეწები ეს მასწავლე. და ექიმები ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს. ხდება რაღაც ახალი სასწაული, ანუ ცხოვრება კიდევ უკეთესი ხდება. და მომყვება ეს სიხარული ახალი წლის დღემდე. თოვლის ბაბუამ საჩუქარი საიდან მოგიტანა? სიდან. ახალი სიცოცხლის სამსახურში და ახალი წლის მოლოდინში. სიცოცხლე იბადება კიდევ და კიდევ. ნახეთ, მე ან გინეკოლოგებისა და რადიოლოგების ახალი წელი ტელეკომპანია პულსის საახალწლო ეთერში.